Маша, ასე დავბრუნდით კვლავ რადიო არ დაიდარდოს პირდაპირ ეთერში გადაცემით ქართული სპორტი. დღეს ამ გადაცემის დებიუტია, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და შემდეგ ბლოკში ვისაუბრებთ უკვე სამბოზე, ძალიან მნიშვნელოვან სპორტის სახეობას და ძალიან წარმატებულზე, აუცილებლად უნდა ვთქვათ ესეც, თუმცა სანამ სამბოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტს სოსოლი პარტელიანს სამბოზე დაუწყებდა საუბარს, თავად თვითონ თავის დროზე ძიუდოისტი იყო და დამოუკიდებელი ქართული სპორტის და ძიუდოს ისტორიაში განსაკუთრებით პირველი სპორტსმენი, რომელმაც ზოგადად ჩვენს ქვეყანას მედალი მოუტანა, ეს იყო 1996 წელს ატლანტაში გამართულ ოლიმპიურ თამაშებზე. დიდი მადლობა სოსო, პირველ რიგში, რომ მოიცალე და მოხვედი გადაცემაში და მოდი სანამ სამბოზე გადავალთ, აი შენებული შეფასებაც რო და რაღაცა პროგნოზი რო გაგვიკეთო მოახლოებულ ძიუდოს მსოფლიო ჩემპიონატზე. მოგესალმებით, მიესალმებით მენეს, გელოცავთ ახალ გადაცემას. მადლობა. სულ წარმატებას. ძიუდოს ახლა მე როგორ ჩახედულა კარგად ძიუდოში, ეპოხო ჩავარდნა როგორც არის ხოლმე ნაკრებში თაობათაცულა და ეს რაცაც უყურებ ძიუდოს ყავს მსოფლიოში ყველაზე საუკეთესო გუნდი, ეს თამამ მინდა თქვა და ყველანაირი ობიექტურობიდან გამომდინარე, ხო? ობიექტურობიდან გამომდინარე, ყველა წონაში უსმედი წინა რესპონდენტს, მართლა ყველა შეუძლია რომ მედლები აიღოს, ასევე გამოყოფთი გოგოებს ერთოს და სომხებს, რომელსაც შეუძლიათ რომ ოქროს მედლები და მედლებისთვის იბრძოლონ. Ну, это какой-то кари гунди არის, მე ვიცი რომ გამგზავრენ უკვე წარმატებებს უსურვებ და რაც შეიძლება მეტი მედლები ჩამოდგა. დიდი მადლობა და ჩვენს უსურვოთ, რა თქმა უნდა, წარმატებები ლაშა გუჯეჯიანს და მის კრებულს და მის ეროვნულ ნაკრებს ყველაფერს გააკეთებენ ჩვენი სპორტსმენები, რომ ქართული სპორტის ღირსება დაიცვას, დაიცვან ისევე როგორც იცავენ ქართული სპორტის ღირსებას ჩვენი სამბისტები. გოგონებიც, ვაჟებიც და თან იცავენ ძალიან წარმატებით, მოდი პირდაპირ ვთქვათ, არაერთი ტურნირზე უსახელებია ჩვენი ქვეყანა და არა ერთხელ გვასახელებენ. თავარი ხელშეწყობა იყოს სახელმწიფო სკვიდან და ზოგადად ამ სპორტის კიდე უფრო გაპიარება, ასე ვთქვათ. და ამიტომაც მინდოდა ძალიან დისურვილი იყო, რომ ერთ-ერთ პირველ ამ გადაცემაში თქვენ ყოფილიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატონო სოსო. მოკლედ, როგორც ვიცით, რაღაც პრობლემებია სამბოს ფედერაციაში დაფინანსებასთან დაკავშირებით და თან ისიც ვიცით, რომ ძალიან მალე დიდი ალბათობით უკვე ოფიციალურად შეგვიძლია მე ვთქვათ, რომ ოლიმპიური ოჯახის წევრი გახდა და გახდება სამბო 2024 წლის პარიზის ოლიმპიური თამაშებიდან. აი ამის ფონზე რაც ახლა ეს მიიღო საერთაშორისო ოლიმპიურმა კომიტეტმა გადაწყვეტილება, ის რომ სამბოს ფედერაციაში და ზოგადად რაღაც ფინანსური პრობლემებია, აი ამაზე რა შეიძლება ვისაუბროთ და რაზე შეიძლება აქცენტი გადაიტანოს? ე ბატონო, მოგახსენათ, ესები რომ გარკვეულად სმენელისთვის გარკვეულად იყოს ინვესტორა თუ არა დაფინანსება, მოგახსენებათ რომ დიდი წარმატება გვაქვს სამბოს საერთოდ მოყოლებული, ერთი წარმატებული ფედერაცია ვართ, მსოფლიო ჩემპიონატი და 3-4 ოქრო ჩამოგვიტანია ევროპულ თამაშებიდან, სულ 5 ოქრო ავიღეთ და რავი დიდი წარმატება ჰქონდა და ჩვენ მოყვანა მე 5 ადგილზე გავიდა ჩვენი. ზოგადად საერთოდ მენდელი კი ბატონო, რაოდენობით მეორეების წარმატებული ფედერაცია ვართ. წელს რაც შეეხება დაფინანსება მეცხრე არის და არის 0. მიზეზი რა არის ბატონო სოსო ამის? აი რატო არის 0 დაფინანსება? ანუ რა საერთოდ ფედერაცია ჩვენ ასე მუშაობთ, რომ იანვარში გვეხმიანებით სამინისტროს და არ ყოფილა ესეთი მინისტრი, რომ არ შეხვედროდა და გაცნობით სახით მაინც და ჩვენ გავგველო ის თემები, რომ ხელშეკრულება დაგვედო თუ რა შეჯიბრები უნდა ჩაგვეტარებია საერთაშორისო თუ ადგილობრივი კომუნიკაცია. ეს არის კომუნიკაცია ვერ შედგა ჩვენ შორის, თვითონ ალფანდენ ცინცაძე ჩვენ ფედერაციის პრეზიდენტი პირადად ურეკავდა მინისტრ ტოლოკიას და ტელეფონი არ აიღო და შემდეგ SMS შეტყობინებებს გავგზავნა და ეგას პასუხი არ იყო. ამის შემდეგ გავიდა იანვარი, თებერვალი, მარტი, უკვე მარტის ბოლოს ესე ზუსტად მახსოვს მოაშოქნენ მოადგილეები. დიახ, ეს იყო გიორგაძე, რომელიც დღეს აღარ მუშაობს და სოსო ბაღათურია. Ну, შეხვდნენ და ესეთი რაღაცა გვითხეს, რომ მიზეზი იყო ესე და ერთადერთი რომ ფინანსები არ აქვს. Ну, საერთოდ რო არ წარმოგვედგინა რომ დაფინანსებას ხომ მოგცემდნენ. რა ვიცი, ეს ჩვენთვის შოკი იყო. რომ ვილაპარაკე ჩვენი სატკივარი უთხარი, რომ არ შეიძლება ევროპის ჩემპიონატი ან ბოქს მსოფლიო ჩემპიონატი ყავს 4 ასაკი ჭაბუკები, ახალგაზრდები, კადეტები და დიდები, ებატება გოგოების ნაკრები, რა ვქნა ჩვენ 1500 სპორტსმენია ოფიციალურად ჩვენ აღრიცხვაზე ყავს, ეს სპორტსმენები გავაჩეროთ, ესე ვერ გავაკეთებთ. ავდაგეთ და ჩვენი სახსრებით გავუშვით მსოფლიო თასზე, სადაც 12 მედალი ავიღეთ. არც აეროპორტში დახვედრა, არც შეხვედრა, არც უბრალოდ ფეისბუქზე მოელოდოთ სამინისტროს. შემდეგ საქართველოს ჩემპიონატი და ჩაგვეტარებია, რომ ნაკრები უნდა შემდგარიყო. ისე ჩვენი სახსრებით გავაკეთეთ ფედერაციამ.
ნაკრები შევქმნით, მაგრამ ის დაფინანსება, რასაც ხვია, რომ ევროპის ჩემპიონატი და მოსამზადებელი, ეს პირდაპირ ევროპის ჩემპიონატზე ხვარ წახავს, რომ მოსამზადებელი შეკრებები უნდა გაიარონა. რამოდენმე ამ ადგილებთანაც შეხვიანების შემდეგ კი გიორგაძე გაუშვეს, ახლა აღარ არის მაგას. აი სოსოსთანაც აი კომუნიკაცია ჭირს, ჩაკეტილი არიან ოთახებში. აღარ გამოდიან. ან მიზეზი რა არის თქვენი აზრით, აი რატო არ უნდა შედგეს ეს კომუნიკაცია და ამდენი ხანი რატო არ შედგა? ანუ მიზეზის არიცით, ანუ რა არის ამისი საფუძველი? აი ფედერაციას ეს გაინტერესოს, აი მიზეზი გვინდა რომ გავარკვიო. გარდა იმისა რომ როგორც მე თავიდან მოვისმინე, ფინანსები არის, ხო, ეს იყო პასუხი. ერთადერთი შეხვედრა იყო, ეგ იყო რომ ფინანსები არ არის. ნუ ალბათ ტელეფონსაც იმედვარებს, რომ თვითონ მოადგილემ გითხრა, რომ როდა მე რეკავთ, რაზე უნდა ვიღო ტელეფონი, რომ გითხარით ერთხელ, რომ ფინანსები არ არის. ხო, შეიძლება რომ შეიცვალოს მეორე თვეს, არაღაც ან მესამე თვეს და ეს გვაინტერესებს, ჩვენ ოფიციალურ წერილს მივწერთ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, რომ მიზეზი გითხარით ოფიციალურად, რომ რატო არ არის, რატო არ გუშობენ ჩვენ შეკრებებზე და რატო არ არის დაფინანსება, როდესაც ესეთი რაღაცა არ ყოფილა, რა ვიცი, ისტორიას არ ახსოვს, რომ დაფინანსება ნული ყოფილა. კარგი, გასაგებია და ანუ თქვენი სამოქმედო გეგმა როგორია იმის ფონზე, რაც ახლა თქვენ ისაუბრეთ, რომ ადაუშოთ არანაირი კომუნიკაცია ხდება სპორტის სამინისტროსთან, ანუ რას ფიქრობთ ახლა? წლევანდელი წელი უკვე დასასრულს უახლოვდება, იგივე შემდეგი წელი და სალიცენზიოც არის და პლუს ამას, ნუ 2024-ში უკვე ოლიმპიური თამაშები მოდის, ხო? რა თქმა უნდა, იცით რომ 2020-ში ტოკიოს ოლიმპიადაზე სრული აღიარება მიიღო სამბო ოლიმპიურ ოჯახში. დიახ, გავწევრიანდით. ახლა უბრალოდ ამ მომენტმა ახლა შეუშალა ხელი და გადაიდო ის, რომ როდის უნდა ჩატარდეს ეს ოლიმპიური ჩემპიონატი, სამბო როდის უნდა შევიდეს, ეს აუცილებლად იქნება. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ ოლიმპიურ ოჯახში ვართ, უკვე უნდა ემზადებოდეთ ის ბავშვებიც არ დავკარგოთ, რომელიც არიან და ვიცით რომ სამბო როგორი ძლიერია ჩვენთან და ის მე გოგოებშიც და ბიჭებშიც. რა თქმა უნდა, გოგოებშიც ქებაძე, ნინო დელაშვილი, მსოფლიო ჩემპიონები ყავს, მოდიან ახალგაზრდებიც და რა ვიცი, რამდენ მედალს ჩამოუტანს, ხო, რა თქმა უნდა, ორი ძალიან ბევრს მედალს წამოვიდა. ეს იქნება ჩვენი მიღწევა და იმის მიუხედავად და ესეთი რაღაცაში ვარ, გაუკვევლობაში ვარ. Ну, კარგი მინისტრი აღხდება, აღხდება მოადგილე, მაინც უნდა ხოლმე შეხვდეს და გვითხრას, ხო? რაც ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ. ახლა ავდექით და ევროპის ჩემპიონატზე ხუთი მოსავლე ჩვენი სახსრებით გავუშვით. დიდების ევროპა, რა თქმა უნდა, და მედლებიც ჩამოვიტანეთ. კი, რა თქმა უნდა, 5-დან 4 მედალი, 2 ვერცხლი და 2 ბრინჯაო იყო. იმის ფონზე, როგორც ვიცი, რომ საერთოდ შეკრება არ ქონათ, გავლილი ისე წავიდა, ხო? საერთოდ შეკრება არ ყოფილა და რა ვიცი, ეგეთ გომარეობაში ახლა კარსარი მომგარი სოფლიო ჩემპიონატი, ახლა 14-ში უკვე რევანში იწყება, ჭაბუკები, ახალგაზრდები და კადეტები. ვერ მივდივართ. ვერ წავალთ, რა თქმა უნდა, დაფინანსება არ არის. ახლა უნდა ვეცადოთ ჩვენი სახსრებით, ან რა ვიცი, რა ფაქტიურად აი 90-იან წლებში არის ჩასული. არა მარტო ჩვენ, ხო, სხვა ფედერაციებზე არ ვილაპარაკებ ახლა მე, რა თქმა უნდა, მაგრამ 18 ფედერაცია, რომელსაც განულებული აქვს, თქვენ რო იცოდეთ, ანუნდავით სხვა ფედერაციებსაც გაუნახევრდათ, ზოგს იგივე დაუტოვეს. ამ დროს მე ვიცი, რომ სპორტის დაფინანსება წელს რაც შარშანი იყო, იგივე არის და რა მოხდა და რატო ზოგავენ ამ თანხებს და სპორტსმენებს რატო აჩერებენ, აი ეს გვინდა რომ გავარკვიოთ. ძალიან ძიმე თემაა, რა თქმა უნდა, სასაუბრო და ძალიან ტკივნეული ზოგადად, მოდით პირდაპირ თქვათ, იმიტომ რომ სამბო მითუმე და საიდანაც ყოველთვის ბევრ მედალს ველოდები და ბევრ მედალს ვიღებთ ხოლმე. გამოსავალს რა შეხედავთ? ერთადერთი გამოსავალს ხედავ, ალბათ სპორტის სამინისტრო უნდა იყოს ცალკე. ახლა ვაპირებთ ჩვენ უკვე ერთითვე მოლაპარაკება სპორტის მუშაკები, სპორტის მოღვაწეები შევიკრიბოთ. სამინისტრო უნდა იყოს სპორტის ცალკე, კომპეტენტური მინისტრი უნდა იყოს, ან რომელიც ჩახერგულია სპორტში და ესმის. ან და მინიმუმ ჩემ დროს მახსოვს, რომ დეპარტამენტის სახით იყო სპორტი. ცალკე იყო, რომელიც სპორტს ემსახურებოდა. ამიტომ ახლა სამინისტრო ერთად გაერთიანებული, რა ვიცი, არეული აქვს თვითონ მოადგილეებსაც, თვითონ ბაღათურიას ერთი 30 ისა განხრა იქ სპორტშენი აქვს გაერთიანებული, იქ რა ვიცი, ყველა სფეროში მოადგილეა და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ არ ცალიათ ამ სპორტისთვის და ეს ფედერაციები ჩახსნეს რა საერთოდ. რაც არის სისულელე. გასაგებია და უბრალოდ აი ბოლოსკენ მივდივარ ჩვენი საუბრის და ახლა ახსენეთ ერევანში ახლა მოახლოებული მსოფლიო ჩემპიონატი ახალგაზრდებში, ჭაბუკებში რაღაც და იმის მიუხედავად ამის ფონზე თუ მაინც მოახერხა თქვენი სახსრები თუ მოახერხა ფედერაციამ და გამგზავრება და იქიდან დარწმუნებული მედლებიც წამოვა, ალბათ უკვე შემდეგ წელზე უნდა გაკეთდეს ორიენტირი და ძალიან დიდი იმედი და სურვილი გვაქვს ყველას ერთად, რომ ამ პრობლემა ზოგადად მოევლება და სამბო უფრო ფეხზე დადგება. თუ გვაქვს ამის ოპტიმიზმის საფუძველი თუნდაც შემდეგი წლიდან? რა თქმა უნდა, ახლა ახალგაზრდები ჭაბუკებს ალბათ რაიონებსაც წერთ
მერებს მუნიციპალიტეტებს რო დააფინანსონ, ვინც დააფინანსდება თავის სახსრებით, ან ჩვენი სახსრებით, რავი, რო ეს ბავშვები არ გვინდათ დავკარგოთ. დანარჩენ ძირითადი მოლაპარაკება არის დიდების ნაკრებზე, ხო? ნოემბერში უკვე სოფლიო ჩემპიონატი გვაქვს. ახლა დაიძრა მოლაპარაკება ოლიმპიურ კომიტეტთან და ერთადერთი ნათელეგზა გამოჩნდა იმით, რომ იქნებ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ ერთი შეკრება გავაკეთოთ და გამგზავრებას გავკეთებს როგორც ოლიმპიური ოჯახი, ჩვენ ოლიმპიური კომიტეტი, და ეს თუ მოხდება, ჩვენ დიდი მადლობლები ვიქნებით. Ну, ალბათ ფაქტიურად დამთავრებულია ეს, არც ფედერაციის ხელმძღვანელებს, არც მუშაკებს ხელფასები არ აუღიათ. მე არ ვიცი ახლა რაღაც როგორი უყურებენ, რატო შეუწყვეტეს ეს დაფინანსება, მაგათ ხო ოჯახები ყავთ, ხო იქ მთელი 7-8 კაცი მუშაობს, აგერი სპორტსმენები არიან. Да вот и нахот რო ამ სოფლიო ჩემპიონატისთვის ოლიმპიურ კომიტეტი ალბათ დაგვიდგება, გვაქვს ბატონ ლერისთან მოლაპარაკებები. ძალიან კარგი დემოდია მოგვარდება. სამი შეკრება უნდა გაკეთებულიყო, მაგრამ ისიც ალბათ გაკეთებ, დიდი მადლობლები ვქნებთ, რომ ერთი შეკრება გავაკეთოთ და გამგზავრებას გავკეთებს. ძალიან დიდი მადლობა და უდიდესი სურვილი და იმედი მაქვს მე პირადად და ალბათ ჩვენს რადიო მსმენელებსაც და თქვენს პირველ რიგში, რომ ეს პრობლემა აღმოიფხვრება, რაც შეიძლება მალე მოგვარდება და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა პატივცემულო რადიო მსმენელებო, რომ სამბო უდიდესი ალბათობით, უბრალოდ თქვენ როგორც ახსენეთ, რაღაც ნიუანსებმა შეუშალა ხელი, 2024 წელს იქნება ოლიმპიური ოჯახის წევრი და სამბოდან, ანუ ჩვენ დელეგაცია ზოგადად ოლიმპიურ სპორტსმენებს იმაში ზღმად იყავით დარწმუნებული, რომ არა ერთი მედალი შეგვემატება ხოლმე. სოსოლი პარტელიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა მინდა მას გადაუხადო ამისთვის და ბოლოსკენ, სანამ ჩვენ დავასრულებთ გადაცემას, გეტყვით იმას, რომ დღეს ჩვენი ოქროს ბიჭი ხვიჩა კვარაცხელია ჩემპიონთა ლიგაზე გამართავს მორიგ შეხვედრას. ეს ყველაფერი მოხდება ამსტერდამში იოჰან კროიფის სახელობის არენაზე, აიაქსი ნაპოლი, და რა თქმა უნდა ჩვენს ხვიჩას უსურებთ წარმატებას. ის უდიდესი ალბათობით იქნება ძირითად შემადგენლობაში და ერთ-ერთი მთავარი დამთხმელი ზალა ნეაპოლის და ნაპოლის რიგებში. 22 საათი და 45 წუთიდან დაიწყება შეხვედრა და აქვე კიდევ იმასაც ვიტყვი, რომ 9 ოქტომბერს უკვე გაიმართება ევროპის 2024 წლის ჩემპიონატის ძირითადი საკვალიფიკაციო ეტაპის კენჭის ხრა, სადაც საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთზე აბუნებრივია საუბარი გაირკვევა მეტოქეები და ამ რეპორტაჟში, რა თქმა უნდა, საქართველოს პირველი არის საზოგადოებრივი მაუწყებელი შემოგთავაზეთ პირდაპირ ეთერში ამ ტრანსლაციას და იმედია, რომ ჩვენი ბიჭებიც და ჩვენი ფეხბურთელებიც მოხვდებიან ისე ჯგუფში, როგორიც ჩვენ ყველას ერთად გაგვიხარდება და უფრო მისაღები იქნება ჩვენთვის. მოკლედ, წარმატებები ხვიჩა კვარაცხელია, წარმატებები ქართულ ფეხბურთს, წარმატებები ქართულ სპორტს ზოგადად. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დავით ბანანაშვილი ვიყავით თქვენთან ერთად. ჩვენ უკვე შემდეგ სამშაბათ შევხვდებით რადიო არდაიდარდოს პირდაპირ ეთერში ერთმანეთს 13 საათზე და ქართული სპორტის არამარტო პრობლემებზე, წარმატებებზე და წინსვლაზე ვისაუბრებთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.